დაიწყეთ ქალბატონო ლუარა და ერთი 5-ნი კი ვართ 6-ნი და შემოგვიერთებიან ნელ-ნელა. კარგით. საღამოშვიდობის მოგესალმები დიდი სიყვარულით და პატივისცემით. დღევანდელი ლექციის თემა არის ნაცვალსახელთა ჯგუფები. ნაცვალსახელებს აქამდე ქონდა 9 ჯგუფი, მაგრამ ამ ბოლო ხანებს დაემატა ერთი ჯგუფი. სხვა დროს ეს სახელი რო შეხვდებოდა საკამათო იყო და საძებარი იყო, მაგალითად ერთმანეთი რა არის, ერთურთი რა არის, ერთი მეორე და ურთიერთი. ამ 4 სახელისაგან შედგა მეათე ჯგუფი, ახალი ჯგუფი, რომელსაც ურთიერთობითი ჰქვია, რადგანაც ყველა სიტყვა მართლა და ურთიერთობას გამოხატავს. მანამდე კი თქვენ ალბათ ყველა სკოლაში გისწავლიათ, რომ 9 ჯგუფი ქონდა ნაცვალსახელებს. ამათგან ყველა არის ძალიან აქტიური, ყველა ჯგუფი აბსოლუტურად აქტიურია, მაგრამ მე მგონია რომ საქართველოში არ არის კაცი, რომელმაც არ იცის პირები, პირველი, მეორე და მესამე პირი, თავისი მხოლობითითა და მრავლობითი რიცხვით. პირველი მე ჩამოთვლი რამდენი ჯგუფია. პირველი არის პირის ნაცვალსახელი, მე პირველი, ჩვენ მრავლობითი, მე მხოლობითი, შენ მხოლობითი მეორე, თქვენ მრავლობითი მეორე. ის და იგი ერთმანეთს ენაცვლება, იგი ძველიდან მომდინარეობს, მაგრამ დღესაც ხმარობთ, ეს არის მხოლობითი მესამე, ხოლო მრავლობითია ისინი და ერთი კიდევ სახელი, რომელიც არის თითქოს არსებითი სახელია, თითქოს არა სინამდვილეში არსებითი სახელია, მაგრამ ადამიანებთან ურთიერთობაში ხანდახან ნიშნავს პირს. მაგალითად, თავი მოიკლა, აი აქ ეს ნიშნავს პირს. ამდენად პირის ნაცვალსახელები არის ის, რომელიც ჩვენ ზმნებთან დაკავშირებით გავიარეთ. ესენი აღნიშნავენ პირველ, მეორე, მესამე პირს სხვადასხვა რიცხვში, მხოლობითსა და მრავლობით რიცხვში. ზმნებთან ძალიან ბევრი მაგალითი ქონდა ჩვენ ამ შეთანხმების და დღესაც გავიმეორებთ. ვეცდებით, რომ ეს გავიმეოროთ. შემდეგი არის ჩვენებითი ნაცვალსახელი, რომელსაც განსაზღვრავს რაღაც სტრუქტურა. ეს გახლავთ. ეს როცა ვიტყვით, აი ეს კაცი როცა ვამბობთ, ეს ჩვენებითი ნაცვალსახელია და ნიშნავს მოსაუბრესთან ახლოს დგას ეს კაცი. ეს კაცი, მაგრამ თუ ვიტყვით ის კაცი, ეს ძალიან შორს არის მოსაუბრისაგან. ამათი შუალედური მდგომარეობა უჭირავს ჩვენებით ნაცვალსახელს ეგ. ანუ ძალიან ახლო ეს, ძალიან შორი ის და შუალედური მდგომარეობა უჭირავს ეგს. ამის მსგავსად არის დანარჩენი სახელები აგებული. ესთან დაკავშირებით მაგალითად კიდევ ჩვენებითი ნაცვალსახელი არის ასეთი. ეგთან დაკავშირებით ეგეთი. აი თბილისში იციან ხოლმე ხშირად ეგეთი რაღაც რატომ გააკეთეო. მერე ისთან დაკავშირებით ისეთი. შემდეგი ტიპის სახელები ესთან დაკავშირებული ამნაირი, რაც ჩემთან ახლოს არის, იმნაირი, რაც ძალიან შორს არის, მოსაუბრისაგან და შუალედური მაგნაირი. ასევე არის ამისთანა, მაგისთანა, იმისთანა. ასევე არის ამდენი, მაგდენი, იმდენი. თქვენ ალბათ დავიწყებულიც თუ გქონდათ, მე მგონია რომ ნათლად წარმოიდგინეთ, რამდენად არის ერთი და იგივე სტრუქტურა. ეს, ეგ და ის ნაცვალსახელიდან გამომდინარე. ესენი ჩვენებითი ნაცვალსახელებია. მესამე კუთვნილებითი არის ბატონებო პირის ნაცვალსახელისაგან ნაწარმოები ჩემი, შენი და მისი. პირველი, მეორე, მესამე მხოლობითი პირი. ჩვენი, თქვენი და მათი მრავლობითია. თავისი არის მხოლობითი ფორმა, თავისაგან ნაწარმოები, მაგრამ თუ მრავლობითია, ვიზეც ლაპარაკობენ, მაშინ იქნება თავიანთი ამბავი თვითონ იციან. დაახლოებით ასეთნაირად, ანუ თავიანთი ნიშნავს მრავლობითობას. კითხვითი ნაცვალსახელი ძალიან პროდუქტიული ნაცვალსახელია, იმ გაგებით, რომ მისგან ბევრი რამ იწარმოება. ვინ არის ერთი კითხვა, რა, რომელი, როგორი, სადაური, რამდენი და ასე შემდეგ და კიდევ სხვა კითხვები. კითხვით კუთვნილებითია ვინისაგან ვინის ნათესაობითის ფორმა და რას ნათესაობითის ფორმა და პარალელური რისი, რისა. ანუ ვინის ნათესაობითი არის ვისი, ხოლო რას ნათესაობითი არის რის და პარალელურად რისა. მიმართებითი არის
არაჩვეულებრივი ნაცვალსახელები იმ გაგებითაც რომ როდესაც ჩვენ შემოგვაკლდება კავშირები დამხმარე სიტყვები რომ გვაქვს სინტაქსში რომ გავივლით როცა შემოგვაკლდება კავშირები მაშინ მიმართებით ნაცვალსახელებს ხმარობთ ოღონდ განსხვავებით კავშირებისაგან მოგეხსენებათ კავშირები წინადადების წევრები აღარ არის იმიტომ რომ მათ ნიშნულობა არ აქვთ თუ ნიშნულობა არ აქვთ მომდენო რამეა ასეთი კითხვა არ დაესმით თუ კითხვა არ დაესმით კიდევ მომდენო შედეგია რომ წინადადების წევრები არ არიან ანუ ეს წარმოშობა და მასთან დაკავშირებული საკითხები ბოლოს და ბოლოს იმ სიტყვებს აქცევს არასრულ მნიშვნელოვან სიტყვებად და ამიტომაც ისინი წინადადების წევრები არ არიან მაგრამ მიმართებითი ნაცვალსახელები როდესაც ასრულებენ იმ კავშირთა მოვალეობას მათ ფუნქციას როცა ასრულებენ როდესაც წინადადებებს აერთებენ რთულ წინადადებებში დამოკიდებულ წინადადებას უკავშირებენ მთავარ წინადადებას თითოეული ამ მიმართებით ნაცვალსახელთაგანი არის წევრი რატომ იმიტომ ამათ დაესმის კითხვა ყველას დაესმის კითხვა და წინადადების წევრებია მიმართებითი ნაცვალსახელები თუმცა კიდევ ვიმეორებ კავშირის მოვალეობას ასრულებენ ჩვენს წინადადებებში განსაზღვრებითი ძალიან უბრალო რამე არის როდესაც ერთბაშად გადმოხედავ ამდენ მუხლს ალბათ ადამიანი იფიქრებს რომ ამის შესწავლა ყოველად შეუძლებელია მაგრამ თუ იდეას გავიგებთ როგორც არის ესენი ნაწარმოები ამაზე შემდგომ გვექნება საუბარი თქვენ ნამდვილად დარწმუნდებით შესაძლოა სკოლაშიც არ გესწავლოთ ამდაგვარად პირდაპირ დაზეპირება მოეთხოვოთ და მერე გარჩევა გაგჭირებოდეთ მაგრამ აპატიეთ ასე რომ გეუბნებით მაგრამ აი რო დავაკვირდებით სულ არის ორი მოდელი ერთი არის თვით განსაზღვრებით ვიმეორებ განსაზღვრებითი თვით და მისგან ნაწარმოები თვითონ და თითოეული თვითონ on რას წარმოადგენს კაცი ვერ იტყვის საიდან მოვიდა ისევ ალბათ ხალხის მეტყველებაში იყო და დამკვიდრდა და მერე ნორმად გადაიქცა თვითოეულს წერდი ჩვენ კარგა ცოტა ხნის წინათ მივატოვეთ თვითოეულის წერა თვითოეულს წერდით ახლა v ამოტანილი იქნა ცოტა თითო v რომ დააკლა ცოტა შინაარსი კი შეიცვალა ძირმა მაგრამ დღეს ნორმად არის მიღებული თითოეული არადა შიგნით თვითოეული იყო v იყო და მას ძირის მნიშვნელობა ჰქონდა თუმცა ჩვენ ვიცით არსებითი სახელი მაგალითად ცა ხე ორი ბგერისაგან შედგება ერთი თანხმოვანია და ერთი ხმოვანი ნათესაობით იკვეთს ბოლო ხმოვანს ცა იქნება ცის მაგრამ მნიშვნელობას არ კანდავს ცის მაინც ცას ნიშნავს ხის მაინც ხეს ნიშნავს ეგეც არის მერვე განუსაზღვრელობით ესე იგი მეშვიდი არის განსაზღვრებითი მომდევნო არის განუსაზღვრელობითი აი ეს განუსაზღვრელობით კიდევ სხვა ჯგუფისაგან ნაცვალსახელი სხვა ჯგუფისაგან იწარმოება ეს არის ნაწილაკ დართული სახელები ვიღაც რაღაც რომელიღაც ვინმე რამე რომელიმე ზოგი ზოგიერთი და ერთი უარყოფითი ნაცვალსახელები ძალიან საინტერესო ნაცვალსახელებია და აქ გვაქვს კიდეც ნაწილაკები და კიდეც სხვა ნაცვალსახელები გვაქვს ისევ და ისევ არა ვერა და ნურა ნაწილაკი და მასზე დამატებული კიდევ არსებითი სახელი მივიღეთ ასე არავინ ვერავინ ნურავინ არაფერი ვერაფერი ნურაფერი არარა ვერარა ნურარა მეათე როგორც მოგახსენეთ ურთიერთობითია და ერთმანეთზე ანუ ერთმანეთი რა არის ერთმან ერთი დაიკარგა რ დარჩა ერთმანეთი და მე მასზე აწყობილი ერთი იქნება ერთ განიმსგავსება ორი ერთნაირი ხმოვანი ერთ ურთი ან ერთი და მეორე ურთი ერთი სიტყვით ეს არის 10 ჯგუფი დღეს ჩვენ საუბარი გვექნება როგორც მოგახსენეთ ამ ჯგუფებზე ოღონდ ყველაზე საინტერესო საკითხად მე მიმაჩნია ამ მომენტისათვის ჩვენი აუდიტორიისათვის რომ გავუადვილო
ნაცვალ სახელთა საბოლოოდ გაცნობა, რომ გავაადვილო და საყვარელ მერტყველების ნაწილად ჩათვალონ და ადვილად შესაძლებელი ნაწილად ჩათვალონ ნაცვალ სახელები. ამიტომ მაქვს მეორე საკითხი, ეს გახლავთ ნაცვალ სახელთა წარმოქმნა. პირის ნაცვალ პირველი მეორე საკითხია, ჩვენ დავამთავრეთ 10 ჯგუფი, თავთავისი მაგალითებით, გადავდივართ მეორე საკითხზე, ნაცვალ სახელთა წარმოქმნა. ნაცვალ სახელი პირველი შემთხვევა, პირის ნაცვალ სახელთაგან მივიღებთ კუთვნილებიც. მესაგან მივიღეთ ჩემი და ვფიქრობ ჩვენიც იმისგან არის მიღებული. შენ ნაცვალ სახელისაგან, პირის ნაცვალ სახელისაგან მივიღეთ ზუსტად შენს დამატებული ი. თქვენს დამატებული ი, ანუ თქვენი. ისისაგან ფუძეს იცვლის მესამე პირის ისა ნაცვალ სახელი იცვლის ფუძეს და ამიტომ არის ის მისი. ისინისაგან მრავლობითი რიცხვი მივიღეთ არის მათი. თავი ხომ მოგახსენეთ რომ არის პირის ნაცვალ სახელი. თავისაგან მივიღეთ 2. თავისი და მრავლობითი რიცხვი მივიღეთ კიდევ. თავიანთი საქმე თვითონ იციან, ვიზეც არის ლაპარაკი, ხო? თავიანთი საქმე. შემდეგი კითხვისაგან მივიღეთ მიმართებითი რიცხვითი სახელები, ისა ნაცვალ სახელები და კითხვისაგან მივიღეთ კიდევ მეორე ჯგუფი. წარმოიდგინეთ ახლა, კითხვით ნაცვალ სახელს რომ ნახავთ და მისგან აი შესაძლებლად ძალიან ადვილი იქნება, როდესაც შიგნიდან დავინახავთ ამ საგანს. კითხვისაგან ღებულობთ მიმართებითებს და ამ დროს ღებულობთ განუსაზღვრელობითებსაც. კითხვისაგან მიმართებითი რომ მივიღოთ, კითხვით უნდა დავამატოთ მხოლოდ ც. წყარა ბიჭო. კითხვით ნაცვალ სახელს უნდა დავამატოთ ნაწილაკი ც. მივიღებთ ვინ პლუს ც ვინც. ეს არის ვითარებითი. რა პლუს ც არის რაც. მიმართებითია. რომელი კითხვას დავუმატეთ ც და მივიღეთ რომელიც. როგორიც დავუმატეთ ც და მივიღეთ როგორიც. რამდენის პლუს ც იქნება რამდენიც. სადაური პლუს ც იქნება სადაურიც. ანუ ესენი ვინ, რა, რომელი, როგორი, რამდენი და სადაური კითხვისაგან ც-ს დამატებით მიღებული არის მიმართებითი ნაცვალ სახელი. რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, სინტაქსის დროს, წინადადების აგების დროს აუცილებლად გჭირდება გვეხმარება კავშირების ფუნქციით. ანუ ესენი გადაიქცევიან წევრ კავშირებად. კითხვისაგან როცა ვღებულობთ განუსაზღვრელობით, ესე იგი რას ნიშნავს? განსაზღვრული არ არის, ვინ მოვიდა, ვინს დაემატება ნაწილაკი ღა, მერე კიდევ დაემატება ც და მივიღებთ სიტყვას ვიღაც. ვინ მოვიდა, ვიღაც მოვიდა, მაგრამ არ ვიცით, კარი არ გაუღია, ჯერ და არ ვიცით, ვინ არის ეს ადამიანი. ვიღაც მოვიდა. მაგალითად, მომიტანეს საჩუქარი და რომ მკითხოს ვინმე რა დევს ამ რა მოგიტანესო, არ ვიცი, რაღაც მომიტანეს. იმიტომ რომ ჩემთვის გაურკვეველია. რომელიღაც, თქვათ რომელიღაც წიგნიდან რაღაც ამოვიკითხე და არ მახსოვს. მერე არის ვინ, რა და რომელი კითხვას დამატებული მე ნაწილაკი. ვინ, მე. ესეც დაახლოებით არის რაც ვიღაც გვაქვს. რამე და რომელი მე. ორივე შემთხვევაში ღადაც დაემატება თუ მე დაემატება, ვინ, რა და რომელი კითხვას, ორივე შემთხვევაში ესენი არის განუსაზღვრელობითი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კითხვისაგან ორი ჯგუფი მივიღეთ, მიმართებითი ნაცვალ სახელი და განუსაზღვრელობითი ნაცვალ სახელი. თუ ადამიანს ეცოდინება, როგორ მიიღება კითხვისაგან, მაგალითად, ც-ს დართვით კავშირები, წევრ კავშირები, ან კიდევ თუ ეცოდინება, რომ ისევ და ისევ კითხვით ნაცვალ სახელს დავამატებთ ღა და ც ნაწილაკს, მაშინ ადამიანს ნამდვილად არ გაუძნელდება ნაცვალ სახელების შესწავლა. შემდეგი არის განსაზღვრებითისაგან, ორი ფუძია განსაზღვრებითში და ორი ფუძისაგან კიდევ მიიღება რამდენიმე სახელი. თვით ფუძისაგან, როგორც მოგახსენეთ, იქნება თვითონ და თითოეული. ორის ფუძე მივიღეთ. მეორე ფუძი არის ყველა. ყველასაგან ადვილი მისაღებია ყოველი და ყველას რომ ფერს მიუმატებთ, ყველაფერი იქნება.
ფერი არის არსებითი სახელი, ყველას დაემატება ნაცვალსახელს, დაემატება ფერი და გვექნება არსებითი ნაცვალსახელიც თუ დაგჭირდა, მაშინ ყველაფერი ნაცვალსახელის არსებითიც იქნება. განუსაზღვრელობით გარდა კითხვითი ნაცვალსახელისაგან მიღებული ვინ რა და რომელის დართვით, ხაცს დართვით, აქვს კიდევ ერთი ფორმა, ერთი მოდელი, ზოგი. როცა ამბობს ზოგი კაცი, ასე იქცევა ზოგი ისე. ჩვენ ზუსტად არ ვიცით იმ პირველ ზოგში რომელი შედის და არც ის ვიცით მეორე ზოგი რამდენი კაცით განისაზღვრება და ვინ არიან. ამ ზოგისაგან მიღებული არის ერთი სახელი. ესეც განუსაზღვრელობითია. ყობა. ზოგისაგან მიღებულია მხოლოდ ერთი სახელი, ზოგი ერთი. მეექვსე უარყოფით ნაწილაკს, აი რო თქვი ძალიან საინტერესო სამყარო აქ მეთქი. არა, ვერა და ნურას, ამ სამს. არა, ვერა და ნურა. სამ ნაწილაკი ძალიან ბევრია, მაგრამ ეს არის უარყოფითი ნაწილაკი. დაემატება ვინ და მივიღებთ არა ვინ. წარმოიდგინეთ, ეს ნაცვალსახელია. ეს ნაცვალსახელია, მაგრამ თუ დაგჭირდება არსებითობას ასრულებს. ქვემდებარეც იქნება და რაც გჭირდება, ყველაფერი იქნება. ვერას რომ ვინ დაემატება, ვერავინ იქნება და ნურას ნურავინ. მეორე არის უსულოთათვის არა რა, მაგალითად არა რა მადარდებს, ვერა რა და ნურა რა, აი ნურა რა შემძრავს. და ასე შემდეგ, ანუ არა ვერა ნურას დაემატა ვინ, დაემატა რა და მივიღეთ არაჩვეულებრივი ნაცვალსახელები, რომლებიც არის უარყოფითი ნაცვალსახელი. უარყოფით ნაცვალსახელს როგორც განუსაზღვრელობით ჰქონდა ერთი სიტყვა, რომელიც სხვა მოდელი იყო, სხვა ფუძე იყო, აი ასე უარყოფით ნაწილაკს კიდევ აქვს არსებითის დამატების შედეგად მიღებული სახელები. იგივე არა, ვერა და ნურა. ემატება არსებითი სახელი. არა, ვერა, ნურა ვიმეორებ, ეს არის ნაწილაკი. ემატება არსებითი სახელი ფერი და ვღებულობთ ნაწილაკს არაფერი, ვერაფერი, ნურაფერი. ამდენად სახელთა მართალია ცოტა ვჩქარობ, მაგრამ ნაცვალსახელთა წარმოქმნა ალბათ თქვენ დიდი სიამოვნებით მიიღეთ, იმიტომ რომ ეს არის, როგორ გითხრათ, გზა, რომლითაც უნდა გაგვიაძლდეს ნაცვალსახელების დაიწყო. დააჩერეთ ისგან. განუსაზღვრელი ესა, რომლითაც უნდა გაგვიაძლდეს ნაცვალსახელების შეყვარება და პატივისცემა, უფრო მეტი პატივისცემით მოქცევა და გვერდზე რომ არ გადავდოთ, ძალიან რთულიაო. მე ვფიქრობ, რომ ეს სირთულე რამდენადმე დავძლიეთ ამ ორი საკითხის განხილვით. ამის შემდეგ მე, რადგან სხვა ენებში არის ხოლმე ყოველთვის ბიჭ ფორმა რო არის, ან კიდევ უცხოენებში ყოველთვის რატომღაც კი არა, ენიდან გამომდინარე, ენის კანონებიდან გამომდინარე, ვარ ზმნას აქცევენ დიდ ყურადღებას. ჩვენ ეს ცალკე ყურადღების ღირსად არ ყავს ქართულ გრამატიკაში, მაგრამ ჩვენთვის პირდაპირ არის მოცემული ზმნები, ჩვენ ზმნების 66 ზმნათა 66 ფორმა გვაქვს. 3 სერიის მიხედვით 11 მწკრივია და 66 ფორმა გვაქვს. ყველა წევრი ქვემდებარე და პირდაპირი დამატება და ირიბი დამატება, ყველაფერი ზნაში აისახება ნიშნებიდან. ჩვენ არა გვაქვს საჭიროება იმისა, გინდა თუ არ გინდა, ვარ, ვიყავი თუ ვიქნები, ცალკე ვაბრუნოთ, მაგრამ იმათთვის, ვისაც ამი მსგავსი ენა აქვს და აქედან დაიწყებს თარგმნას და თქვათ ზმნის ერთი ფორმის ნაცვლად რამდენ ორ სიტყვას იხმარს მეშვეულზმნიან ფორმას, მაინც ალბათ საჭირო არის, რომ მე ეს განმარტო. მე ვარ, მე არის სუბიექტი და ვ არის მისი ნიშანი. შენ ხარ ხ, მეორე პირის ნიშანი. ის არის ბოლოში სუფიქსის ს ნიშანი. ასევე არის მე ვიყავი ვ, შენ იყავი არ აქვს ნიშანი, ის იყო უ არის ნიშანი. მე ვიქნები, მე პირველი პირი, შენ იქნები და მესამე პირი არის ის იქნება. მესამე პირის ნიშანია ა. ახლა ზნას ვაუღლებ, მე ვწერ პირველი პირის ვ, შენ წერ ნიშანი არ აქვს, ის წერს ს არის ნიშანი. წყვეტილში, როცა უკვე დამთავრდა მოქმედება, მე დავწერე
სუბიექტმა ბრუნვა იცვალა, მოთხრობითია, შენ დაწერეს არა აქვს ნიშანი, მან დაწერა არის მან პირის ნიშანი. აქაც ეს მთლიანად მოთხრობითია სუბიექტი. მესამე სერიაში მე კაც დამიწერია, მე კაც მიცემით ბრუნვაშია, შენ კაც, მას კაც, ყველა მიცემით ბრუნვაშია. ამდენად ჩვენ გაჭირვება იმისი არა გვაქვს, რომ მაინც იმ ზმნებზე დამხმარე ზმნებს მივაქციოთ საოცარი ყურადღება, იმიტომ რომ არმია გვაქვს ზმნებისა, რომლებიც 66-ნაირად იცვლიან ფორმას. ეს ფორმიცვლა შეკავშირებული არის როგორც ქვემდებარესთან, ისევე პირდაპირ დამატებასთან, ისევე ირიბ დამატებასთან. ანუ რას ნიშნავს ეს, როგორც არნოლდ ჩიქობავამ დაამტკიცა, რომ ქართულში არის ასეთი ერგატიული კონსტრუქცია, რომლის გამოც თუ სხვა ენებში ორი წევრი არის მთავარი წევრი, ქვემდებარე და შემასვენელი, ჩვენთან ზუსტად იმას აკეთებს, რასაც ქვემდებარე და შემასვენელი აკეთებს ერთმანეთთან ურთიერთობაში, ზუსტად იმას აკეთებს პირდაპირ დამატებაც და ირიბი დამატებაც. ამდენად იმ გენიოსმა მენათმეცნიერმა გამოიყვანა ასეთი დასკვნა, თუ პირდაპირ დამატება და ირიბი დამატება ზუსტად ისევე აჩენს პირისა და რიცხვის ნიშნებს ზმნაში, მაშინ არ შეიძლება პირდაპირ დამატება და ირიბი დამატება იყოს მეორეხარისხოვანი წევრი. მე რომ სწავლობდი, მაშინ მეორეხარისხოვნად ითვლებოდა, მაგრამ დროთა განმავლობაში, როცა ბატონმა ჩიქობავამ დაამტკიცა, რომ რადგანაც ფუნქციურად ერთი და იგივეა, რა სუბიექტი, რა პირდაპირ დამატება, რა ირიბი დამატება, აღმოჩნდა, რომ ჩვენი ქართული ასეთი უნიკალური ენა მართლა უნიკალურობის ეტიკეტი რომ მქონდეს იმის ღირსია. ჩვენს ენაში 4 მთავარი წევრია. ქვემდებარე, შემასვენელი თავისთავად, რომელზეც მთელი წინადადება ტრიალებს, შემასვენელი, ქვემდებარე, პირდაპირ დამატება და ირიბი დამატება. დანარჩენი წევრები, განსაზღვრება, გარემოება, უბრალო დამატება, ითვლება მეორეხარისხოვან, არა მთავარ წევრებად, ახლა მეორეხარისხოვანს არ ამბობენ. ახლა ამითი მე დღეს დავამთავრე ჩვენი ლექცია, მაგრამ მაქვს ტესტები, ოღონდ ამ საკითხებზე, რადგანაც ეს რთულია, შემდგენელებმა ამ ტესტების შემდგენელებმა გაითვალისწინეს. მე მხოლოდ უბრალოდ სხვა რაკურსით მინდა შევხედო. ნაცვალსახელი ისევ შევათანხმო და ამ დროს კი არ ჩამეთვალოს ნამდვილად გამოვიდეს, რომ მე გავამეორებინე ყველას ის მასალა, რაც ჩვენ ვისწავლეთ. ანუ პირები უნდა შეუწყოს ზმნას, ოღონდ ეს ზმნები ჩვენ შესწავლილი გვაქვს. მაგრამ ეს არის გამეორება. აი მაგალითად, ვსაუბრობ ზმნასთან, აუცილებლად პირველი პირი უნდა შეუთანხმოთ, იმიტომ რომ მასში არის პირველი პირი ჩამონტაჟებული, ჩაქსოვილი. მეორე ტესტში ასევე არის ზუსტად ვხატავს, როცა ვიტყვი. ჩემთვის გასაგებია, რომ მე ვხატავ, ქვემდებარე და ამავე დროს რაღაცას კიდევ ვხატავ. ესე იგი, ჩვენ ახლა გვაინტერესებს ქვემდებარესთან პირველ პირთან როგორ არის შეწყობილი. რომ ნახე, სულაც არ მჭირდება მე რომ თქვა, მე ვიტყვი, რა შურებით ხალხო, რო შეგეკითხება ვიღაცა, ჩვენ ვეტყვით ვწერთ, ხატავთ. სულაც არა სავალდებულო ჩვენ ვწერთ, ჩვენ ხატავთ, ჩვენ წერთ რაღაცას, თქვათ, თემას ან რაღაცას წერთ. არ არის სავალდებულო, იმიტომ რომ ვწერთ ზმნაში არის კიდეც პირველი პირი და კიდეც მესამე პირი. შემდეგი არის დამიძახა ამხანაგმა. ეს არის უკვე სწორედ ერგატიული კონსტრუქცია, მოთხრობითი როცა არის სუბიექტივი. და ვინ დამიძახა ამხანაგმა, მე დამიძახა ამხანაგმა. მოთხრობითი ბრუნვა, იმიტომ რომ დრო არის წყვეტილი მეორე სერია. მერე შენ ხარ ზმნას როცა დავინახავ, აუცილებლად ჭირდება მხოლობითი რიცხვის მეორე პირი. იმიტომ რომ ხარ არის ძველი დროიდან, არ ვიცით რა დროიდან არის შემორჩენილი ისეთი სიტყვა, როდესაც მეორე პირის ნიშანი იყო, მეორე სუბიექტის ნიშანი იყო ხარ. კიდევ არის ასეთი სიტყვა მოხვალ, მოხვალ. მერე იყო მერე იყო ს და ეს ყველაფერი ჩვენ დავკარგებთ. დაკარგვაში კაცი არ შეგვედრება, ხომ იცით რაცა ვართ. თქვენ უყურებთ ფეხბურთს. თქვენ მეორე მრავლობითია და უყურებთ. ნიშანი არ აქვს, ესე იგი მეორე პირია და მეორე პირს აქვს. მერე ჩვენ გვაქვს ასეთი, გიორგი სკოლაში სწავლობს.
გიორგი არის, მაგრამ მე რო ვივარჯიშოთ ამისათვის, გიორგის შეუთანხმე პირს. ანუ ვინ? მესამე პირია გიორგი, ის სწავლობს. ან მაგალითად კოკაკოლა ეს ხო ნასწავლი გვაქვს. კოკაკოლა მაცივარში დევს. რა დევს მაცივარში? ის დევს მაცივარში. ბავშვი ჩავარდა წყალში. ის ჩავარდა წყალში. ის მიდის კონცერტზე. ეს მე-11-ია. ვაშლი დევს მაგიდაზე. ის დევს მაგიდაზე. ვიჭი ფერზე იცვამ წინდას. ვინ იცვამს? ის იცვამს. არმსტრონგმა მთვარეზე დადგა ფეხი. ვინ დადგა ფეხი? არმსტრონგმა. მან დადგა. უკვე არის წვეტილი. მეორე სერიის ფორმა. ჩიტი ტოტზე ზის. ის ზის ტოტზე. ყვავილები ყვავის აქ პასუხები არის მოულოდნელი პასუხი რაც იქნება ახლა სახლის ქვეშ აყვება არ შეიძლებაო მაგრამ ყვავის კი არა ყვავი ყავს უფრო გავს ვიდრე ყვავის უნდა ყოფილიყო ყვავის და არა ყვავის ყვავის ხო იცით მაგალითად ჩიტის და ყვავის ერთი და იგივე ფორმაა და უნდა იყოს ყვავის ბოსტანი გაშენებულია არ გვინდა მე ვცხოვრობ ვნახე ვ და მაშინ ვფიქრობ ეს პირველი პირია. შემდეგ მე აბაშის ქუჩიდან გადავედი, რომელი პირია თავისთავად პირველი პირი. ის დასახლდა თქვა თბილისში. ის არის მესამე პირი. მესამე პირის ნიშანი ბოლოშია. სასტრაფო დახმარება გამოიძახეს. გამოიძახეს ვინ? მათ გამოიძახეს. მათ გამოიძახეს. ესე იგი მესამე პირი მრავლობითია. დავიბადე არის პირველი პირი. მოგზაური გამოვიდა საიდანღაც სასტუმროდან თეატრიდან არის მესამე პირი. ის ბრუნდება ბოლოშია ნიშანი ა არის ნიშანი. მსახიობი წამოვიდა თეატრიდან ისე მესამე პირია. ეკითხებიან შენ თეატრში იყავიო? მამის ნაცვლად არის პასუხები იყავით? შენ ჩვენს განვიხილეთ ეს უნდა მაგრამ კიდევ განვიხილავ ნაცვალ სახელთან დაკავშირებით შენ იყავით არ შეიძლება იმიტომ რომ შენ მხოლობითია იყავით არის მეორე მაგრამ მრავლობითი მიდის არის მესამე მხოლობითი წავალ არის პირველი მხოლობითი არც ერთი არ შეეხმებება შენს უნდა იყოს მეოთხე პასუხი შენ მიდიხარ ხარ აქაც არის ეს ზნა მერე მეორე პირი მრავლობითი მიდის მესამე მომივიდა მესამე იყო მესამე სწორი პასუხია თქვენ სამსახურში იყავით თუ მრავლობითი იქნება მაშინ ვიტყვით ისინი იყვნენ ისინი მრავლობითი იყვნენ მრავლობითი აგერ არის ასეთი კიდევ ეს განხილულია ყველა ტესტი განხილულია მხოლოდ სხვა კუთხით ჩვენ თამაშს წერია მოიგებ მოიგებთ მოვიგებთ მოიგებენ ქვემოდან დავიწყოთ მოიგებენ მესამე მრავლობითია ჩვენ ვეძებთ პირველ მრავლობითს მოვიგებთ აგერ გსთან მოვიგებთ არის v და t მაშინ მე პირველი მრავლობითია სწორი პასუხი ვალაგებთ იგივეა ვინ ვალაგებთ თავისთავად ჩვენ ვალაგებთ მიემგზავრები ვინ მიემგზავრები შენ მიემგზავრები მაშინ მე პასუხი არის შენ შემდეგი ესენი არა მე ვარ ირაკლი ეს სწორი ფორმა რადგან მე გვაქვს მე ირაკლი რო თქვა შუაში აუცილებლად უნდა გჭირდება მე ვარ ირაკლი მე არის ასეთი კითხვა კითხვით წინადადება ერთი ეკითხება მეორეს მე რომ შევეკითხო თქვა ახლა ქალბატონ ლიკას თქვენ ლიკა ბრძანდებით ასე ვეტყვი ხო თუ შენობით ვლაპარაკები შენ ლიკა ხარ ასე ვეტყვი ესე იგი სწორი პასუხია შენ სანდრო გქვია იმას არის არ შეიძლება იმას გქვია ჯიმი იმას არის ჯიმი არ შეიძლება ეს არასწორი თარგმანია ან სხვა ბრუნის ფორმა შემდეგ ასეთი კიდევ მეორე პირი ვინ ხარ შენ ან შენ ვინ ხარ ეტყვი მე ვარ მოსწავლე ან მე ვარ მასწავლებელი და ასე შემდეგ ისინისთან აუცილებლად გჭირდება მრავლობითი ფორმა არიას როცა ვიტყვი აუცილებლად ვფიქრობ რომ ეს უნდა იყოს ისინი მესამე მრავლობითი თქვენთან აუცილებლად გჭირდება მრავლობითი მეორე პირი თქვენ ვინ ხართ
ამრიგად ჩვენ რაც შესაძლებელია ის ტესტები განვიხილეთ, სულ ცოტა დაგვრჩა. მაგალითად, როცა მე ვეტყვი ვინმეს, თუ შეიძლება ნამცხვარი, როგორ უნდა მითხრას, მიაწოდეთ სხვას, მოგაწოდეთ შენ და მე რა უნდა მითხრან, მომაწოდე, მე უნდა ვუთხრა, მომაწოდეთ. თუ მე სხვას მივაწოდე, მაშინ მე მივაწოდე, მაგრამ როცა მე ვთხოვ, თუ შეიძლება ნამცხვარი მომაწოდეთ, მაშინ ვამბობ მომაწოდეთ. ალბათ ცოტა გაგიკრდებათ, მ რომ არის ვს ნაცვლად. მაგრამ როდესაც ადამიანი მთლიანად შეისწავლის გრამატიკას, მორფოლოგიას, სინტაქსს, იმის შემდეგაც ეს მეცნიერებსაც ურთულდება და ძალიან დაზუსტებულად არ არის შესწავლილი, უბრალოდ ჩვენ გვაქვს ასეთი გაგება, რა არის ინვერსია. ინვერსია არის, წარმოიდგინეთ, ნიშანიც კი ყველაფერი ჩვენს ენაში ერთმანეთს ემსახურება. არაჩვეულებრივი ჰარმონია არის ჩვენს ენაში, საოცარი ჰარმონია. რაღაც აი, არ ვიცი, უტოპიური სოციალისტი რო იტყოდნენ, იმ დაგვარი არის არაჩვეულებრივი ჰარმონია. ყველა ეხმარება უანგაროდ, ვისაც რანაირად, რომელ მეტყველების ნაწილსაც რანაირად სჭირდება დახმარება. სათქმელიც კი არ არის, როდესაც ადამიანები ერთმანეთს უგებენ, უთქმელადაც რო ხვდებიან, ვის რა დახმარება სჭირდება, ისეთი არის ჩვენი მეტყველების ნაწილები. მაგრამ აი წარმოიდგინეთ, რომ მე ნიშანიც კი პირების ნიშანიც ობიექტური და სუბიექტური პირები რო არის, ისინიც ერთმანეთს ეხმარებიან. ეს არის საოცარი ფაქტი. ნუ მართლა მე ცხოვრების მანძილზე არ მაქვს, არ მქონია იმის საშუალება, რომ მოცლილი ყოფილიყავ, რომ მქონოდა, თქვათ, ამ საკითხის გასავითარებლად, თორე თუ ცოცხალი დავჭი, შევეცდები როგორმე ამ საკითხზე დავწერო. რა ჰარმონია, რაღაც უფლისეული ბატონობს ქართულ ენაში. აი სწორედ ამის ნიმუში არის ეს არის მიმართულების მაჩვენებელი ზმნის წინი, მაგრამ მომდევნო მ არის მე რომ ვარ იმიტომ, მე რომ უნდა მომაწოდოთ ნამცხვარი, მე რომ უნდა მომაწოდოთ ობიექტური ნიშანია, ობიექტური პირის ნიშანია. ობიექტური პირის ნიშანი სუბიექტური პირის ნიშნის მოვალეობას ასრულებს. რატომ და რისთვის და რანაირად ეს გამოკვლეული არ არის. იმიტომ რომ ძალიან რთული საკითხია. ალბათ ენის განვითარებამ გამოიწვია ისევ, თორემ ის მეცნიერულად და როგორ ხდება კი აღწერილი, როდის რა შემთხვევაში, მაგრამ ყველა ცდილობს გვერდი აუაროს, იმდენად რთული საკითხია. და მე იგივე არის დაახლოებით ამის შემდგენლებს ამის განვითარება უნდათ ალბათ მართალია, ამის ცოდნა ძალიან რთულია, მაგრამ უნდათ რომ გაენივთებინათ ზოგჯერ ვს ნაცვლად, მც რომ იხმარება. განმარტების გარეშე, ამიტომ მისცეს ალბათ ტესტი მიმდევრობით არის ასეთი. მომაწოდეთ და მიმიყვანეთ. მიმიყვანეთ ზუსტად იგივე მდგომარეობა, როცა ობიექტის ნიშანი ასრულებს სუბიექტის მოვალეობას. ეს ადვილი რამე არის, ეს წინადადება მე ვარ მწეველი, ვიცით მე ვარ მწეველი, მე პირველი პირია და ვარ იქნება, მეორესთან ხარ იქნება და შენ ხარ მწეველი და ის არის ბოლოში იქნება მესამე პირს თავისი დაბოლოება. მივედი ნიშნავს ეს 154-ია, მივედი ნიშნავს მე მივედი, ან წავედი, სულ ერთია, რა დროშიც არ უნდა იყოს. წავალ, წავედი, მივედი, ყველაფერი არის პირველ პირში, ყველგან არის ვ ფორმა. მაგრამ აქ რო წერია წასვლა, ეს წასვლა არის კიდე ზმნა, ეს არ ამიხსნია მე ჯერ, იმიტომ რომ ამაზე არ არის ყურადღება ტესტებში. წასვლა არის კიდე ზმნა და კიდეც არის სახელი. ანუ ორმაგი მოქალაქეობა რო აქვთ ადამიანებს. აი ისეთნაირია, კიდეც ქართველები არიან და კიდეც ინგლისელები, ხო? აი ასეთნაირად ორმაგი მოქალაქეობა აქვს. წასვლა კიდე ზმნის ნიშნებს ატარებს. სხვადასხვა კატეგორია აქვს ზმნისა, მაგრამ წასვლა დაისმის კითხვა რა? აქამდის ეს წასვლა, ანუ საწყისი, თქვენ გაქვთ ნასწავლი საწყისი და რუსულში არის неопределённая форма глагола. ის საწყისი არ ითვლებოდა არსებით სახელად. მაგრამ ბოლო წლების გრამატიკაში საწყისი ითვლება გრამატიკის არსებითი სახელის ერთ-ერთ ჯგუფად. და ეძახიან ასე მოქმედების აღმნიშვნელი სახელები.
ანუ პირდაპირ არ ამბობენ არსებითიაო, იმიტომ რომ მართლა არ არის ნამდვილი არსებითი, მაგრამ აბსოლუტურად ასრულებს არსებითის მოვალეობას. იბრუნვის წარმოიდგინეთ, ზმნისგან მიღებული სახელი იბრუნვის. მაშინ როცა ასეთი რამე ზმნასთან არ ხდება, ზმნა არავითარ შემთხვევაში არ იბრუნვის. პირიქით, სხვებს აბრუნებს და ატრიალებს. მაგრამ წასვლა კიდეც იბრუნის და კიდეც კატეგორიები აქვს ზმნისა. ამიტომ მას ქვია ნაზმნარი სახელი. წასვლას ქვია საწყისი. მაგრამ ის დიდი თემა არის მე მიმღეობების თემა, ისინიც არის ზეცართავებადი ხმარება და რა ვიცი რა დარიხმარება. საოცარი თემა არის მიმღეობები და საწყისები. თუ რაიმე საშუალება მექნა დაინტერესებული აუდიტორიისათვის მე ამ საკითხს შევეხები. მერი არის შევაგროვე, უყურეთ, საბატონო ლუარა 2 წუთი დაგრჩათ და მე ვამთავრებ. შევაგროვე, გმადლობთ. შევაგროვი არის სუბიექტის ნიშანი ვ, მაგრამ რაზეც ახლა ვსაუბრობდი, შემიგროვებია ობიექტური პირის ნიშანია სუბიექტის ნაცვლად. აი ასეთი საოცარი სიყვარული აქვს. არ ვიცი, აი ამ უსუდონი არიან თუ არა, ეჭვმეპარება ხანდახან, იმიტომ რომ ვფიქრობ მართლაც ენაში არის ჩაქსოვილი მისტიური რაღაცა, უფლისეული, იმიტომ რომ ენა სხვანაირად ვერ შეიქმნებოდა, ვერც ადამიანი ელაპარაკდებოდა ამ მისტიურისა და უფლისეულისა და მისტიურის გარეშე და ისეთი საოცარი რაღაცები არის ჩამონტაჟებული, რომ როგორც ცოცხალი ადამიანი კიდევ კონკრეტულია და ენა კრებითია, ენა არის 1000 წლეულების დროიდან, რა ვიცი, განსასწრული დროიდან მომდინარე, როცა პირველი სიტყვა გაიყო ადამიანმა და აი ამ 1000 წლეულები და იქნებ, რა ვიცი, 10,000 და 100,000 წლის წინანდელები და მილიონი წლის წინანდელი, როცა ადამიანი ალაპარაკდა, აი ალბათ ყველა ენერგია რეიტაციის იშვა, თითოეული სიტყვა, თითოეული წამოძახილი. მაგალითად კოლხურში არის ძ ერთიასოა, მაგრამ ეს ამტკიცებს კოლხურის უზენაესობას, კოლხურის უძველესობას. ძ ერთი ადამიანი მარცვალს ხო ვერ იტყოდა აბა. შეიძლება ემღერა ადამიანს, აო ეთქვა, მაგრამ თანხმოვანთან დაკავშირებით როგორ იტყოდა? ძ ხ არის შობა, ძ არის დევს. ნუ ერთი სიტყვით, აი ეს მისტიური მართლა არის ჩვენს ენაში და მე ახლა მე წოდება არ მაქვს პროფესორის და რაღაცა რომ ჩემს სიტყვას ისეთი წონა ხონდეს, ვაი და თქვა აკაკი შანიძემ, თქვა ილია ტაბაღუამან, სხვებმა